Ваша се халખો батон Давид შეიძლება надзе гахал პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნა ჯერ ერთი და თუ არ ვიცი გუში მოउनेება გაიგvercelეს შორები რომ ისაო არ გაატარა რეგისტრაციაშიაც ეს ყო მომართა ესეც მე ინტერესი ის ორი ნომერი ხო კონდა 29 და 4 და 29 გაუქდა და 4-იანი დარჩა ასე რომ ესე იგი 4-იანი იქნება შენი პარტიის ნომერი და ماشي თავარ თემაზე გადავიდეთ халખો არ ვიცი თქვენი ისე თუ არა დათონო ისტორიულად ისეთ ადგილას ხო როოს საერთოდ გამრავალეროა საქართველოსში და ანუ ისანი ცნობილი არის პარლამენტარიზმის აყვნა საქართველოსში კეცოდირება და სიმბოლური არის რომ გამარმეფის დროი ისის караვი ხო და ისე აიმანდ უნდა გადავიდეს რუსულ პარლამენტე აშკარა და ისტორიული ის იქნება მე პრეზიდენციალიზაცია გადმოგვიტანს მაგრამ წაგართვეს ხედავ და ის აბარა kres კაცო საქართველოს ათძარი ჩვენთან არის მთავარი და რა ვიცი магნატულში მე ელა იქეთკე რო გადაიწია სპორტულ მაცხოვრებამ კარგი იქნება და არ შემიძლია არ გითხო. თვათაშორის ზონფური ეკლესია რა კარგად ეკლესია მე თეატრი რა კარგად გაკეთდა რა. გამიხარდა და უკვე ფაქტورا დასასრულს აღхлоვდება პეტროს ადამიანის სახელობის. თვათაშორის პირველი თეატრი არის საქართველოსში. აი ვიცი გამიგიადა. მოდი ამ თემებზე ვისაუბროთ. შენ რაიონში ძალიან ბევრი ეთნიკური მოსახლეობა შეიძლება დაღეთელები არიან, ქართველები. 엘იაზე კი დაღეთელებია, 엘იაზე დაღეთელებია, იძახიეროთ ძალიან ბევრი თურქეთიდან მოსული აი კენოციც რო გამoerწენის ადამიანებს არიან და მათ ის თამამად აი რა არის ახლა მე ძალიან მეკვის და მწდება გული ძალიან უცნაურ ჭორებს გირცელები რუსები რო საქართველოს აზერბაიჯანის ხარეს იჭეს არა ვისვისაც არ დაუჭერიათ ყოველ შემთხვევაში მე ვერ გზნობ ამას ძალიან ბევრი უცნაური ინფორმაცია იბრძელდება თვითონიკი მინა ყარაბახი და ვიღაცა არის ვიღაცა თემა rato მასაო რა ქვია ენ ჩვენს მეფსაო რატო უშtilde ხელსავრო დაგვეხმარონო და იარაღი შემოდა სამხედრო ლაშქრის შემოტანაში ხელს გიშლიანო ძალიან საფრთხილო ეგეთი განცხადებები მე იმ ადამიანსაც ვურჩევრო ესეთი რაღაცები ზოგადად ხო ბატონო და რა აი მოდილა შენი აზრი და შენეული შეფასება გავაკეთოთ ათასობით ინფორმაცია გავცედა სირიიდერო ისინი ჩამოიყვანეს იმპორტირება მოხდა ა მებზოლების ეს ფაქტია მე გავიგე და არ ვიცი ხა თქვა თუ არავქა ყოველშოთ ხეში ყველამიც ის მე მგონი რომ ესენი რა ქვია ერაყელი თუ სირიელი ქურთები აზერბაიჯანის ხარესკი არა მის წინ აღდე გამოდენ მე მგონი რაღაც დივიზიაა ჩაამოსული და ძალიან ძაბება სიტუაცია და მოდით ნახოთ რა საქართველოს პარლამენტი წევრი ხარ და საქართველოს რა არის? კარგი რა არის? სწორი და რამდენად შეიძლება რომ აი ოქროსკვეთა დავიწირო და არც ერთმა ხარემ როარ დაგვაბრალოს რომ იმას ახმარები, მე არ მეხმარები. შეიძლება როგორ წარმოგიდგენი ეს схема და არ შემიძლია არ გითხოთ ათო თითქოს ყველას მეკითხები. ძალიან მაეჭო სურყოვი რო ჩამოვიდა სწორედ აი რაღაცა დიდი საჯარო კავშირის ისუნა და აღდგენა აფათო რა უნდა და არ ვიცი რას დაპირდნენ кахარია და ბიზნესიასა ეს სურკოვი ოფიციალურად თანამდებობის პირი აღარაა პენსიაზეა გასული ესეთქო მაგრამ იდეოლოგია კაცო ხო არა არა გადააყენებს მაგრამ აი ეს რა წكتبა ეს მისი იდეოლოგიის ნაწილიაა მოდი ეს აუ ესwidehatshveri surkovi თავდადოზე იყო კომპარტიის წევრი შუგანოვის პარტიის წევრი იყო და იქიდან მოხდა კი მოდი ყველაფერი მოყვეთ ამის გარშემო და ხალხს ინფორმაცია მივაწოდოთ რაღაც საფრთხეებს უნდა აერიდოს საქართველო ბატონო დავით პირველ რიგში а, раткомаунда ჩვენთან ცხოვრებმა, როგორც цომэхმა, ისე აзербайджанელმა მოსახლეობამ ფოთის შეგზნება არ უნდა განიცადოს, ანუ ხელის უნდები, раткомаунда, ანუ ხელის უნდება უნდა ამშვიდებდეს და ნეიტრალურ პოზიციას და ზოგადად პოლიტიკური სპექტრი უნდა იყოს ძალიან აა შვიდი და ნეიტრალური ამ ნაწილში და თავისი მიუხედავად საარჩევი ხმებისა ეხლა ეს ის ძრო არ არის რომ ვიღაცამ თავის სასარგებლოდ გამოიყენოს ეს მოწოდებები და მეორე მხრივ ღმერთმა დაიფაროს მაგრამ ჩვენ უკვე მზადება უნდა დავიწყოთ იმიტომ რომ ამ ქვეყანაში თუ სადმე იქ гуმანიტარული პრობლემა დაიწყება აჰ oms რაც მოყვება ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ამ ადამიანების მისაღებად. არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ რუკას როგორ არის გადაჭაჭული ორივე მხრიდან და საფხულისmodelVersionები ჩვენ საზღვართან ვცელდებოდა. მოდი, ახლოს იყო და მილსადენებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი და რეალურად თუ გადავხედავთ ხეა წინა მოვა რატო ვამბობდით რომ შემოდგომა ικნებოდა საკმაოდ სერიოზული. რა ვამბობდი მე აი 16-17 ივლისი იყო მაშინ თვითონ და გამიყვიდა კიდე. потому что практикула ჩვენ ხედავთ რომ საკმაოდ სერიოზული დაძაბულობა არის აი ამ გაყოლებაზე მოდით ესე რომ ვთქვა ძალიან ძუდი მოვლენა იყო თვითონ ის რო კონსტანტინეპოლში სტამბულში ანუ აია სოფია მეჩეთად გამოცხადდა ეს იყო ალბათ პირველი ნიშანიი მიסי. მეორე ჩვენ ვხედავთ, რომ თურქეთმა დაიწყო შეზღუდული რაოდენობის, ანუ, ოდესაც იყო სამხედრის ნაკადზე საუბარი რუსეთთან, იმის ჩაკეტვა დაიწყო. ბოლო პერიოდში გავრცელდა ამბავი, რომ თურქეთმა რუსულ ნავთობზე უარი თქვა. ანუ, გამოდის, რომ რეალურად დაძაბულობის კერა იქვნებოდა უკვე რუსეთ-თურქეთ შორის. საერთ შეიძლება და ამისი ყველაზე კარგად გამოყენება ისეთი თავის თვითონ შეხება არაკ ერთადერთი ყანზი სადაც არი გასახსნელი და თვითონ აქედან გამომდინარე კიდე თუ ამას დავაკვირდებით მან და მაინც რუსეთი არ წყალობს ფაშინიანს, ანუ ამ დემოკრატიულ ხელისუფლებას მანდამენტს არ წყალობს და პრინციპში ჩვენ ზუსტად ხო და ზუსტად ეხლა თუ ანალოგიას გავაჩავატარებთ და გადავხედავთ ბელორუსიასთან მიმართებაში, როგორც კი ლუკაშენკომ დაიწყო ეთნაკლებად ევროპისკენ მოძრაობა, იმ წუთში რუსებმა შიგნით აუგორეს, არჩეულებთან მიმართებაში სერიოზული პრობლემები შეუქმნეს ლეგიტიმაციის თვალსაზრისით და ევროპამ ინდე იქაც ეს გაატარა და ეხლა თუ ჩვენ დავაკვირდებით ფრანგები, ანუ მაკრონი, ტრამპი და პუტინი გამოვიდნენ ინიციატივით რომ ბელორ-მინსკის ფორმატში მოგვარდეს ეს და ანუ ეს მინსკის ფორმატის წარომადგენლება განაცხადეს რომ შეწყდეს კონფლიქტი და დაიწყოს მოვლაპარაკება. ამ დროს გამოდის ერდოღანი და ეცახის რომ არ reactant მათ ამის უფლება. ანუ რა შეგבולოთ ხო ჩვენ? სადაც რა სამივე და ოპირის პირდება ერდოღანს. ეხლა ერდოღანი მოჩარმებული ემოციების კაცი არის და აღიზიანებს ყველას, ხო არ გქონდა? მე რა არის იცით ეხლა თქვენ თქვენ ნახავთ ააა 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 აა როდესაც დღეს რეგიონში ფცხოვროთ სადაც ყველაფერი აირო იყვიან დენტის კასტია დენტის კასტიაც აღარ არის უკვე პანდoras ყუთია გახსნილი მოდით პირდაპირ ვილაპარაკოთ იმიტომ რომ ცდილობები უხათე შორის აი ამ გაყოლებაზე ძალიან ბევრი იყო ინდოეთ პაკისტანის დაპირისპირება უსრებდა ინდოეთ ჩინეთის და ანუ დიდებმა თავი შეიკავეს და უცხო ძალებს ეს კონფლიქტები ხო და ამ წუწში ეხლა აი ეს პატარა ქვეყნებს შორის დაპირისპირება ყველაზე ბოლო პერიოდის ყველაზე სისხლიან დაპირისპირებად იქცა. მოდი ესე ვილაპარაკოთ მასშტაბურობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ორივე მხრიდან ძალიან ბევრია დანაკარგები და თუ ეს დაიძრება უკვე თლიანი ტერიტორიების პრინციპზე, ახ ხო როგორ არის? ყარაბაღთან მიმართებაში იქ არ მოქმედებს ეს კოლექტიური დაცვის სისტემა რა. ხო ეს არაღიარებული რო ყაბედე თუ რა ასე ეძახიან, ხო? ამ ნუ ამ ნაწილში არ ხდება რეალურად მაგრამ თუ სომხეთის ტერიტორიაზე მოხდება უკვე რუსეთი ავტომატურად ჩართული უნდა იყოს ეს ესეც საერთება მერე რა თქმა უნდა ანუ გამოდის რომ ჩვენ იმდენად რთულ სიტუაციაში ხდებით რომ ეს აბსოლუტურად ყოველგვარი გადამეტების გარეშე ძალიან დიდი ხიფათის შემცველი არის და აი ესეც საერთება ხიფათი არის აი დიდი ბოდიში არ მაინტერესებ შენია ზე ხომ მე მინდა დაგიანოსოთ ხał ხომ მე რა ერთი ორჯერ ძალიან სოლიდური და გავლენიანია და ესენია კია და პარლამენტარები ნახე ბატონ დავითს რომ ესტომენ ერევნიდან გეონები ძიცის ინფორმირებული არის და აშკარა თელი ხშე რადგან მაშინ და ზაფხულში მეთხარი მაშინ კი დავეშდი მაგრამ ვიცოდი რომ სერიოზული სამხედრო თანამშრომლობა აქვს ხონდა ანკარას ბაქოსთან ეხლა წაიდეთ ეს სულ ერთი თქვენ თუ გახსოთ საფულში აქ იყო ძალიან დიდი სკანდალი იმასთან დაკავშირებით რომ იუგოსლავიის სერბეთიდან წარმოების ტვირთი წავიდა საქართველოს სერბეთი წდის ირას ორივე ქვეყანას, თურქეთს და აზერბაიჯანს და we going ჩვენ გავგვtilde'es მაგაზერო საქართველოს რა ტერიტორიიდან გავიტანე ეს დახტე ვიცი და ახლა შენ ეთრობა ინფორმირებულიყავე მაი ინფორმირებული რა რაღაცაც უყურებ რომ არა ბატონო დავით ინფორმირებული კი არ ვიყავი ვიყავი უბრალოდ რომ ვაკვირდები როგორ ვითარდებოდა მცდელობები რა იყო ეს ხო ყველაფერი პრაქტიკულად დაწებული არის იმ დაპირისპირების გაგრძელება რომელიც არსებობს საერთებსში მე მაგასაც ვიზახდი ეს არის გამინდო რა დიახ საერთებსი კატა ხო აკვირდება თანამგზავრები ყველა თვითონ პირდაპირ მე ვხედავდ დღეს რომ შეიძლება სტატებში 39 მაისიდან 28 სექტემბრამდე აი რა რამდენი ხანი გამოდის ხო 4 თვით განმავლობაში 28000-ზე მეტი დაპირისპირება არის დაფიქსირებული შეერთებულ штаტებში ხო კალაკებში და ანუ ის და იქ ხო იქ ხო კალიფორნიის დამოუკიდებლობის თემები იყო და ანუ იქ კანადა ის ძალიან ბევრი რამე არის მანიშნებელი იმისი რომ ეს გლობალური მასშტაბით გადავიდეს და თვითონ შეერთებული შტატების პრეზიდენტის შარშანდელი განცხადება გაეროს და წლევან დელეგანცადება გაეროს ეს ხო იმას მიანიშნებს რომ უკვე ეს არ არის вот так эс არის შიდა 엘იტური დაპირისპირება და მე ყოველთვის მაგას ვიტახტირო ადრე თუ კონფლიქტები გადაochondat და სახელმწიფოებს საომებდნენ დღეს დიდი სახელმწიფოების შეტაკება ძალიან ძნელია და ამიტომ ეს გადაევლის პატარა სახელმწიფოების შეტაკებაზე რეალურად და თვითონ სახელმწიფოების შიგნით 엘იტების შეტაკებაზე აი ახახა გვქ ჩვენ სერიოზული პრობლემა თუმცა თუ საქართველოს თვალსაზრისით შევხედოთ ჩვენ 엘იტა ყავს ერთი მონური რომელიც პრაქტიკულად ხოლო და მხოლოდ ის არის, რომ ყველა მხოლოდ და მხოლოდ მოპარული ფული გადაარჩინოს. ეს არი მათი მთავარია, მეტი მათი მოთხოვნილება არაფერს არ წარმოადგენს და აქედან გამომდინარე, ხა თუ დავაკვირდებით, როგორ ვითარდება, ყველაფერი თვალნათლი უკვეთება უბრალოდ ძნელია ადამიანმა, რომ დესაც სახელმწიფოში არ არსებობს სტრუქტურა აი ამდენი ხანია უსაფრთხოების სამჭო თუ ის არ არის მოწოლი მე მაშინვე ვთქვი რომ ნებისმიერი ადამიანი ვისაც კი მეტ ნაკლებად გარკვეული გავლენები გააჩნია გარკვეული ურთიერთობები გა უნდა დავიცხოთ ამ მმართულებებਿਤ მუშაობა რომ უცბად ღმერთმა დაიფაროს ფართო მასშტაბიანი ტერიტორიების შორის რო წავიდეს უკვე ქვეყნებს აზერბაიჯანსა სომხეთშორის ომი შეტაკება ჩვენ ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშე დავდგებით იმიტომ რომ ეს ადამიანები თუ დახედავთ რუკას ერთადერთი შესაძ შეიძლება დარტყმების შედეგად მოსული ადამიანები საქართველოსში მოდიან იმიტომ რომ თავისი მოძმეები წავთ იქ და ჩასახლებულად ჩასახლებულები არიან ჩვენთან კომპაქტურად და მეომარი მხრიდან შემოსული სხვადასხვა ადამიანებს საკმაოდ სერიოზულ პრობლემას ունეან და ამიტომ ამასთან მიმართებაში უნდა იყოს პრევენცია ამასთან მიმართებაში უნდა იყოს მუშაობა ამასთან მიმართებაში უნდა იყოს გარკვეულწილად უკვე შეთახმებული კორიდორები მოძრაობა სადრა გაიხსნება როგორ და რანაირად და უცпад ამ დროს გვეცმის ხან დავითგარეჯეულ laparakovt ხან სხვა ის ტერიტორიებზე laparakovt ეს არის არასწორი ეს არის დიდი შეცდომა, რომელსაც ხელისუფლება დღეს რასაკეთებს, აი, რას შენს ესე თვლი რა, უკომპასო დადია? მე, უბრალოდ, არ მესმის რა ხდება. პირდაპირ გეუბნებით, რომ ლოგიკაში რასაც ხელისუფლება დგავს,ナビჯებს, ანუ ელოდება ეთყობა სადღაც დირექტივას. ეხლა ამ გადასახედიდან, იგიც რა არის, კიდე იმას რო ვისმენთ ჩვენ რო მიდის, რა ქვია, gaharia, რა ქვია, სტრასბურში, თუ ბრიუსელში და იქ განცხადება კეთდება რომ ნატოში აუცილებლად იქნება აი ამ გაგანია იმის პირობებში ეხლა ოდესაც ერთი ნატოს ქვეყანა, წევრი ქვეყანა. აა რომელიც შესხა სამხრეთ კავკასიას. ხო მეორე, ოდესაც იქ თავარი ნატოს დაფინანსებლები ეუნებიან გაჩერდიოდა ეს ეუნება იმაც ძინა აღდი ગયો. მე ვერ ხვდები უკვე რა ხდება. ანუ აკაური თამაშის წესები и мы свагират нейтралитетზე იყოს მორგებული უკვე რაღაც გარკვეული ჯგუფისკენ გადაカჩვას უწરો იმსგავსება და აი ეს არის შემაშფოთებელი რომ ჩვენ არ შეიძლება ვიღაცის მხარე ვიყოთ აქ ან ერთი მხარე ან მეორე მხარე ჩვენი სიმპათიები პირადი და არაპირადი სიმპათიები უნდა გადავდოთ მეორე პლანზე და სახელმწიფოებრივად უნდა უყუროთ იმიტომ რომ არ შეიძლება დღეს ჩვენ ვიყოთ ან ერთი ქვეყნის მომხრე ან მეორე ქვეყნის მომხრე ეხლა რაც შეიძლება თვითონ საკმაოდ სერიოზული საუბრები იყო 1595 წლის ხელშეკრულება რომელიც ირანსა და თურქეთ შორის დაიდო, გახსოვთ თქვენ? ეს რომელიც უკვე კი გაიყოს კავკასია, ანუ აზია გაიყოს, მოდით ესე რომ ვთქვა. მარტო კავკასია არა, ის აზიის გაყოფა და უბრალოდ საქართველოსი გარდიო და ის საზღარი, ხო? დასოლე საქართველოსა და შუქაინაღის კონტრაქტი. ხო, დიახ, და ეხლა ყველაფერი ეს ერთობლიობაში, მოდესწ გროვდება, ხო? ანუ ამ ამ ხელშეკრულების გახსენებაზე იყოს აუ უახლოეს წარსულში საუბარი რო ანუ გავლენების მათ შორის დაიდო ისე მეგობრული ხალშობლობა მოიხსენებათ ირანსა და თურქეთ შორის სირიასთან მოგვარებული კონფლიქტის შედეგად და იქ იყო ნახსენები ზუსტად ეს ხალშობლობა ანუ რა გამოდის ახლა რომ ყველაფერი იწება ექსტერიტორიალურად ანუ ამ ტერიტორიების გარეთ სადაც რა მხდებოდა იმიტომ რომ ახლა თუ იმ თვალსაზრისით შევხედავ სირია თავის ძروზე შედიოდა посмайтус империяში, ანუ იმის ტერიტორიაზე იყო, ეხა გამდოდიან აქეთკენ და დაrazvgabulobt ჩვენ, ხო? ეხა მომავალწელს ჩვენ ვიცით, რომ ყარსის 100 წლისთავი ხელშეკვლებია. ეს ეს რუსები ამაზე კარგად analysdebენ, რომ და კონვენციის ratifikatsia არ გაუუკეთებია არცერთ სახელმწიფოს პარლამენტებს და ძალა გამარის არის. სხვა მაგეთი რაღაც არის, მაგრამ ის რაც რუსი راس იძახის მაგას არ აქვს ნიშნობა. რეალურად დაულუ ჩაუშეღლუს განცხადება 2010 წელს. ა მართლაც. ხო გახსოვთ თქვენ, ოსმალეთის იმპერიის იმadze, როდესაც მეორე ძმები მუსულმანები 2011 წში უბრალოდ წესად დაიწყო და იმ ტერიტორიებზე, ანუ ჩრდილოეთ აფრიკის ნაწილი არაბული ქვეყნების და სხვა დაშოლისი გაჭარაც იყო მაშინ ბოხსენიებდა. კი, ანუ აქედან გამომდინარე, ჩვენ საკმაოდ სერიოზულ турбуленტურ ზონაში ვიმყოფებით ახლა ძალიან დიდი წევების პერიოდი ამას რაღაცას ვესურყობ რა ვლადისტავიქია ხო რა უცნაურია და გადისლოვ გენადიევიჩი მე მგონია ხო აა რეაპალდოვიჩი და არქვა თუ დედას ხო რა არის მე მგონი რაღაცის შეთავაზებას აპირებდა ესე ახლა რა არის ძალიან საინტერესოა ეს ფათიზის სიტუაცია ჩვენ მაგას ახლა ჯერჯერობით ვერ გავიგებ საકે ეცოდნე რუსულებს ძალიან ვერაგები და გაიძერებია ახალი აღზურშმაგები არიან და ირანელებსაც დაუყვიდი რა აი ხო გამოშთა თითქნერ ჩამოუგდეს ეგ ამათმა ელჩი ელჩი მოკლეს იქ თითქნავი ჩამოაგდეს ეგონა რომ აბა ყველა მაგრამ გაატარეს და სამაგერტ რაქნეს და დაგის თქმა მინდა აი დაუყვიდი რა ყველა გულში გადაიყვანეს და ინტერესებს მოსული საყარელი სიტყვა ზაგატოკი უნას ეს დაუყვიდი რა აი ფაქტიურად ოფიციალური პრესა მაგათი აუ ზას ეჭო შალა და აა არ არის აბსოლუტურად არაფერი არ არის ინტერესი არ ჩანს მიუღედავად იმისა აუ ზ გეთყვი მეთქი დაბამთავრები ისე კითხვა და თუ აი დაუყვიდი რა დაღlis ეხლა უსაშველო და დაახარჯი რა თელсам ناقიდი არaxs აზერბაიჯანს ათე ეს ხდება და ფაქტიურად იცი აი გვირაფ შეარდაო მთელი армия ალია მალე როგორც კატასტროფული შეстоマдаუშვა შეიძლება ეს სამბავრო დამთავრდეს შეიძლება გადააყენონ კიდევაც ან დაიჭირონ კიდევაც მე ესე ვფიქრობ თან დაუგვირა ამ დროს პაშინიანის არ უკას ისვას პუტინ სადამთას მოსკოვს ყველერად ამ კობენ იმ სoroselabat იმასაც დაასუსტებს იმასაც დაასუსტებს და არ ვიცი აი ეს უყვი რას დაピდა gahariyas არ ვიცი ხო ვიგებდა პრინციპი იყო მოდით რა თუ ეხა მასშტაბურად და ცოტა სვანაერად შეიძლება ხო აი შენი აზრი მაინტერესებს ეხა ცოტა იქითკენაც თუ გადავალთ იქ თემები ისია რომ მომავალ წელს თურქეთი აპირებდა 68 მუსლიმური სახელმწიფო გაერთიანების შექმნას. უკვე არის გასა ბახოშია დედაქალაქი ხო მაგრამ არა ის ოფიციალურად გამოცხადდა პორტუგალია მოლაპარაკეთა პარლამენტები აქვს შექმნელი. კი მაგრამ მომავალ წელს 2021-ში დაგეგმილიყო კავშირის შექმნა. ანუ ოფი გაოფიციალურება. კი, სულა რა, სუნიტური სამყარო, სუნიტური სამყაროს გარდა ჩრდილოეთ აფრიკიდან მოყოლებული ყველა ამ სამყაროების ეს გამიგი ამ რა, რა ეფექტური ინსტ. არა, სხვა რაღაცას ვიძახი. ამასთან ერთად ეხა თქვენ როგორ ფიქრობთ რომ აბუნი ხნის განმავლობაში ყოველთვის ხარ რუსებსაც თავისი ის ხochond ყოველთვის რომ კონსტანტინეპოლში აიასოფიის ამბავი და ანუ ეს ყველაფერი ხა ისეთი ამონქტარი იყო ყველაფრიდან რომ უცბად რატო გახდა აიასოფია მეჩეთი ხო ეს ხო არაფერში არ წერია ანუ დაპირისპირების ყოველ ყველაფრის მეერე უცბად აიამ პროექტების ხელმოწერების მეერე უცბად ისეთი რაღაცა ამოქტა რომელიც პირდაპირ ურტყავს ანუ აა ე მსახურებოთ და Erdoğanıს ავტორიტეტის აწევას ვითომ მაგრამ როდესაც შეიძლება ესეთ ნავიჯებს دقო გუმბარა გაემზადა თავის. კი მладаთურკების ზეწოლის ქვეშ მოხვდა ესო ამ მладаთურკების უკან ყოველთვის ისგენ ბრიტანელები და აი მაგნატის შეერო ბრიტანელები ყოველთვის ებრძოდნენ კიდე ამერიკას. იმიტომ რომ შეხედათ ხო რა ის კი ანუ ეს დაპირისპირებები რომელიც დღეს მიდის ეს ძალიან დიდი დაპირისპირებებია და აქ ჩვენ ოდესაც ჩვენ რეგიონს ოდესაც იყენებენ ერთ-ერთ რო იყვიან ფითილად ცეცხლის მოსაკიდებლად ეს არის ყველაზე შემაშფოთებელი იმიტომ რომ დათო რა ვიცი ახლა ნუ პრინციპში ეს აი ხაზი ძალიან ცივია ბატონო დავით მე კიდე ერთხელ გეუბნებით ძალიან чуდი სუნი უდი სამაც ყველა ფერს რა ეს არ არის ეს არ არის უბრალოდ დაწებული ესე უცბად გაახსენ და თიმან ბევრი იარაღი შეიძლება და ამიტომ უცბად აფეთკდა არა დიდი გეოპოლიტიკური წლებების სცენარი და გეოეკონომიკური წლებები იყო და იცოდა. ერთ დეტალურად ვიცი რომ ამერიკელებმა ორი დღით ადრე სანამ შოლა დაიწყებოდა არ ჩამოვიდნენ ამერიკელები. სხვათა შორის თავდაც მინისტრს აგარესთანაც და მისი ჩამოვიდა აზერბაიჯანის ახა ეთობა საკვის გურჩა აღენ ეს გახარიას კანტორა რომ იქ დაიძაბება რაღაცა და თქვენი პოზიცია როგორი იქნება და რაღაცა და სურკოი მოყვა ყველაფერს ამას რატომ რომ რაღაცა გარანტიებს ми семена на ети рагаца ара батон давит ро ту расат ჩვენ лапарагот quella дахаржул ро иткян марагებს ავდგენა ჭირდება ხო ჩეულები რამღავია ანუ და გინდა ერთი მხარე და გინდა მეორე მხარე ხოლ ჩვენ მეშობი ეს აზერბაიჯანსა совხეთისა საქართველოს აგიდევდა რო არ გა არც ერთი არას არ გატარцо არც ერთი არას გატარцо ну зғиდან იმამდე ра მარტო არა რა რაც მალე რაც მალე დაუმთავრდება იარაღი მითმალ დაშდებიან მოლაპარაკების მაგიდასა. ოღონდ ეს მე პოტენციამს აკეთებს რა. მე იმიტომ რომ ახლა შეხათი შორი გაიზდება და თვითონი ხტებია ამ შარზე. თავის ძروზე, თავის ძروზე ბრიტანელებს კონდათ ეგ ოპერაციო თემ ეს რატო რო სანამ ნაფთოქიმია განვითარდებოდა ბუნებრივი სილიტრა და ბუნებრივი ინდიგო იყო მხოლოდ და მხოლოდ ბრიტანელების საკუთრება ანუ ინდოეთში და ჩილეში და ამიტომ ომის მონოპოლია ჰქონდათ მათ ვისაც უნდა და რამდენსაც მიყიდიდე ანუ ბურების სამში დახანცეს ბურები კი სულა და მე გერმანიელიც მადოდესაც დაიწყეს აი იგე ფარმენ ინდუსტრი რომელიც არის და რომელიც აი ბაიერი და ისინი რო არის ხო ბასვი და ეს მაგაზე გავიშვი და ინგლისი და აი აბა მაგაზე მაგაზე და პირულ ჯობია ომის დროს იმათ უკვე აი რუსებს რა ენა გლებოდათ დეჩავათ 11 აშა აი საღებავი რო გაშთა ხელოვნური უკვე ხელოვნური ცილიტრა რო გაქვს და გაზის გადამუშავება რო დაიწყეს ამან შექმნა იდენტი თორი მაგრამ და ინგლისელებს კონდათ და ვის რამდენი ბომბის გაკეთება შელო და ააცლებდნენ და აი ახაც ესე არის და აშკარა ძალიან დიდი ირაღი ახლა რადგანაც უცა ესეთი ორი სახელმწიფო იყექს oms იქ ყველაფერი ხო დათვლილია ჯერ ეს ერთი ოდესაც შე მწარმოებლისგან ყიდულობ იქ ესეთი chip-ებია დღეს უკვე დღეს ხო ყველაფერი ელექტრონიკა აბსოლუტურად და კოდებშია გადასული იმ კოდებში როგორც კი გაგიჭერებენ ანუ დღეს მართვა გადასულია კოდში კოდს როგორც კი გაგიჭერებენ იმ წუთში შენ ეს შეიძლება უცბად მოწინააღმდეგე ტექნოლოგია გამიჩნდეს აბსოლუტურად ჯართად, ხო? ანუ რა გაუგეთებიათ ეგეთ. ანუ ის რაც ადრე ფიზიკური ძმოკმედების შედეგად ხდებოდა, დღეს ხო აბსოლუტ ტექნოლოგიური ომებია და ზოგადად საერთოდ ტექნოლოგიაც იმითი არის, რომ აბსოლუტურად სხვა სამყაროში გადავდივართ ჩვენ რეალურად. ეხლა თათა მაგასა 4 წუთი დამჭა და არ შემიძლია არ მოვასრო. ახლა პარლამენტარი ხარ და ოფიციალური ის აღარ ხალხით შეიძლებაული. ახლა მე რო უკეთები მე უნდა ჩენე ხალის უბნა არაკეთებს ზურეთ ეს ჰუმანიტარული ტვირთები და პურის და კარტოფილის და რახაციების გატანა არ უნდა დაიკრძალოს რატო უკეტავენ არა ის როგორ შეიძლება რას ქვია მეც მისო ჩვენ ისავა გასაჭირივა მაგრამ როგორ შეიძლება ხა აი მოდით მარტივად ჯავახეთში კაცო კარტოფილი მოდის ისედა ხა თავის მოძმეებს როგორ უნდა აუგწალო მე მარნეუში იგივე მოდის და მეაწოდონ კაცო რა ეხა ვერ გავიგე სხვის გასაჭირზე არ შეიძლება საკუთარი ბედნიერების მოწყობა კაცო არ შეიძლება არასოდეს და არასდროს არ შეცდომაა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და ყოველთვის რამე მეზობლობაში ესე იყო რომ ხელი უნდა გაუმართო და მე როდესაც ის იქნება ის გაგიმართავს სხვის თური אבל მეზობელთან თუ ესეთი ურთიერთობა არ გაქვს მაშინ გადადიხარ საომარ დგომარეობაში ანუ შენ თუ მტრად განგიხილავენ და ეხლა რასაც ჩვენ უყურებთ ორივე საერთოდ ყოველთვის რა არის ყოველთვის ცივი რომ ოდესაც ჩვენ არაფერი ნაბიჯს არ დაგა ორივესთვის წერიხდება რა აი ეს ამაზაშია საერთოდ აი ეგ არის რომ საქართველოსთვის ორივე მხარეს ხდება იმის მაგივრათ რომ ჩართული იყოს იმიტომ ვიძახი თუ არ ახარტ ჩართული თუ არ ახარ ახორცილებ გმედებას და შენ ვერავინ პრეტენზიას ვერ დაგიყენებს რომ სომხეთს მიეხმარები თუ აზერბაიჯანს მე თანაბრად რომ მიეხმარები ماشي შენ ხარ ყველაზე სწორი იმიტომ რომ ხელი უნდა შეუწყო მაქსიმალურად სიტუაციის დასტაბილურებას. და შენ თუ გაემიჯნები ამას და უყურებ როგორც ცინიკოსი ამას გვერდიდან, ხო, არანაირი შემოქმედებას. ანუ გამოდის რომ მაშინ შენ ხარო ამ დაპირისპირებით და ეს არის პრობლემა. და თვითონ ეს სამინძო დამშა არა, ეს შედა ბუყერა. 41-ს ლავდაა პერხაბურამდე, ხო? კი. 2 წელიწადი პერ მეორე სოფლიოდან დაწებიდან ამერიკული გემებით ჩარკონდათ ინგლისი ძაან Წეური პროდუქცია. ერთი შემი შეストომი და აფეთქეს ხალხი შენაო ამერიკისთან და გერმანიის ესე გიგანტური ქვეყანა იყო ამერიკა და მაინც ფრთხილად იქცეოდა აი ჩვენც ესე ფრთხილად უნდა მოიქცეთ რომ არც ერთმა არ დაგვაბრალოს რომ რომის ხარეს ვიყავით რა ვიცი რა და აი ესეთი უმოქმედობა კიდე გამოიწოს რომ ოლივესთვის წერი ვიქნები აი ეგ არის ყველა რატომ არა იმიტომ არის რომ ту арахара აქტიურად დაინტერესებული მოლაპარაკებების ორგანიზებაში ხელშეწყობაში რომ ამ ადამიანებს гуმანიტარული პრობლემები არ შეექვნას ეხა საზღვრებთან მიმართებაში უნდა კონდეს ჩვენ უკვე დაલાგებული შემუშავებული პოლიტიკა რომ თქვა თუ უნდა ჩააყენო ინფორმაცია უნდა მიაწოდო როგორც აზერბაიჯანის ხელისუფlasz ის სომხეთის ხელისუფლების ღმერთმა არ ახნას თუ ისე ტერიტორიებს და დევნილები წარმოიქმნება რომ ჩვენ გარკვეულწლად რა გას პერიოდში आम ქვეყანას ეს ისტორია გააჩნია ჩემო კარგებო ჩვენ ოდესაც მივიღეთ 200000 დევნილი მივიღეთ ჩვენ ოდესაც გენოციდი ხდებოდა თურქეთში სომეხი ერის ხო და აქედან მერე ის ხალხი წავიდა ზოგი ევროპაში წავიდა ზოგი აღდერჩა ზოგი რუსეთში წავიდა წავიდა ხო მაგრამ ჩვენ მივიღეთ 918 წელს მივიღეთ ბატონო დავით როდესაც გამოკიდა ეს შენის მივიღეთ ქურთების თუ ასო ყველ დღემდე რა თქმა უნდა დღემდე იმათი შტამომავლებიც ხოვრობენ ჩვენ ქვეყანაში კაცო ეგ არის უquelafeyro გონდა პოლიტიკა აი ხა ეს ყურება და ეს არ მესმის არაფერს არ ამა მე ვგონა რომ ბიზინერ ამ ეს სიტყვა და არა ერთი რაც გავიგეთ იმა გამოვარდა და რაღაცა დააბრიხვა რა პროვოკაციული განცხადება რო საარჩვენოთ ხმები რაღაცა რომელიღაცა ხარის ამოიღოს და მეორე გამოვიდა და დააბრალა რომ იმანო მიწა გაყინაო. ნუ ახლა რა დრო სამ დროს არის? არ მიდის. სასწაეს სიסულელე მოუვიდათ ესა. არა ნუ. მე ვფიქრობ და. აი ნახე გუშინდელი მოხსენების მერე საერთოდ მე მგონია რომ ტვინი აქვს გამშრალი და ისეთ რაღაცებს იძახენ კატასტროფა. აი ეს ენზელა მაჩავარიენი, კარგი კაცად არისო, ბუროთი კარ. ენზელას ენზელას დაწერილი არიყო ეგ, ეგ მეყავ. ამ გუბერის ყველაფერს ენზელა უწერია. არა მე ხედავს დაწნეულა ლაშანაცულიშვილი უწერს მაგას. ოხ, იმისი და ესე მაშ ნავტაიების სულ და. აი ვიცი მე ხა იტოე კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ეს რა ქვია არიცი ეკონომიკის მინისტრი გინდა სტატისტიკა აი რაი თი გაცხადდება ნებისმიერი მისი ministri ანუ ყოველსერთი და იგივე მოხსენება გააჩნია აი ჯანდაბა მაგათაც data რა არის იცი მართა გამხადდება თუ აი ესე გავალთ რა აი არ დაგვაប្រდონ და იმ შალზე გავიდეთ და თავარი ერთი რაღაც არის აი ესე დროს ხელის გაწვა ორივე მხარესთვის ეკონომიკური იქნება თუ უნდა მოიკლო гуმანიტარული უნდა გაკეთდეს რა თქმა უნდა უნდა гуმანიტარულად უნდა გაეხმაროს უნდა მედიკამენტები იქნება გარკვეულწილად რა უნდა მოემზადო ბანაკების შექმნისკენ ეს ხო ჩვენ რასაც უყურებთ განცხადებებს ი დიდი სახელმწიფოების განცხადებებს მეორე დიდი სახელმწიფო ერთ-ერთი დიდი სახელმწიფო შეეწინააღვდება ბატონო და ეს ანუ რის სიმომასწავებელია რეალურად ჰარაპირებს ის ისე დათმობას ხო? კი. ანუ გამოდის რომ ერდოღანი ხვდება ეხარო, ესეთი პოზიციის შემდეგ მან რომ დათმოს მას შიგნით ექნება პრობლემები. მას გარკვეულწილად ექსტერიტორიალური გამარჯობა ჭირდება. თან თვითონ ევროპაში ვეგეტარიან ამხანაგერდო გას. აბა, მეყოლებაც პუტინი არც იმას ტრამშ შეხატება. თქო კვიპროსმა ხო შესაბამისად გამოაცხადა არამაში, როდესაც სანქციები ბელორუსიაზე ლაპარაკობდნენ, თურქეთის სანქციები დაუყენა გერძე იმ წუჩი, ხო? არა. საინტერესო პერიოდშიც ხარა, და იცი, მე მახარებს. გერძია უკეთეს უკეთეს პერიოდში უკეთ ხარა, მაგრამ აი, საკმოთი და მაგას ლაპარაკი. საკმოთ ძიმე პერიოდშიც ხარა, რომ. ეს ხსნები არა, ნუ დინამიუდა. ჩემი სააზრი ყველაზე ლოგიკური იყო და რომ აი, საბოლოო რამი არის, გა აიღო ტრამპს და სტრატეგია ნუ მოყავს ერთის რამი არის ბატონი დავით, ჩვენ ვხედავთ რომ სადაც ეს ნავთი თავის ძروზე ამ ნავთობსადენმა თავისი კაი ფუნქცია შეესახმწიფებრივ მოგვანიჭა, ხო, ვითომ სტაბილურობა. დღეს ეს ნავთობსადენები გაхта და გაზსადენები პრობლემები ჩვენ შევხედეთ. რა იცი ხო? მაგრამ იმიტომ რომ სირიაში ომი მაგის გამოიყო, ყატარის გაზის გასატარებლად და დღეს ჩვენ რასაც ვხედავთ, ოდესაც ერთხარეს კეტავენ, ანუ უყურეთ ნახეთ როგორი რაღაცა ჭრდილოთ ნაკადი იკეტება, ახეთ თურქეთის სამხედრის ნაკაც კეტავს, ანუ ზაფხულში იმ მილსადენების ახლოს კონფლიქტი ხდება და ის სტრატეგიული სიმაღლიარი აღებული, ანუ ეხლა პრაქტიკულად, არა მგონი, ესე მე მგონი გამოიფიტება, ზალები და მე მგონი აუზები და არა მე ვივით ვიცახეთ, რომ პუტინია პატეჟება ამოდით მოსკოვშია ჩაიდაულიოთო. მახარებს დათო, მართალ მახარებს რომ გაინტერესებს შენ ეს ამბავი და თავેલાფში რომ დავაყხედიო. არა, აბსოლუტურად სწორად შეგოურობ და გვერდზე რომ ესეთი რაღაცა ხდება კაცო მე სირიაში ძროხთebo და სულ მაგაც ვიდაქდი ის რაც სირიაში ხდება ძალიან ახლოს არის და იქ მომზადებული მებრძოლი ეს ხალხი ხო პროფესიონალი მეომარია იმ ხალხს თუ საერთოდ არ დაიყვანდა რაオーმე ის ხო მე რე პრობლემა ხდება კაცო რაღაც ეგეთები იქნება მე მგონი რა ვიცი დაიდება ზავი Падоваям Саугрысадзе დიდი მადლობა როგორი რესტორანთან პოლიტიკური მოზრაობა ტრიბუნას კრიტერი გახდა და თავო ჭიჭინაძე ჩვენი სტუმარი და მინდა გითხრათ რომ 10-ს ნახევარზე ნინო ჯანგირაშოთა პრინციპში ამომიჯნავე თემებზე იქნება საუბარი და განსხვავებებით ორშაბათამდე კარგაბზანდებოდეთ